ისრაელსა და ჰამასს შორის დროებითი ზავი გრძელდება. ზავის მეორე დღეს 39 პალესტინელი ქალი და ბავშვი, 13 ისრაელელი მძევლის სანაცვლოდ გათავისუფლდა. მათგან 8 ბავშვია. მძევლებს შორის იყო ტაილანდის 4 მოქალაქეც. ჰამასის მიერ გათავისუფლებული პირები გვიან, ღამით, წითელმა, ჯვარმა ეგვიპტეში გადაიყვანა, სადაც მათ სამედიცინო შემოწმება ჩაუტარდათ. ახლა ისინი უკვე ისრაელში იმყოფებიან. პროცესი გუშინ დიდხანს გაჭიანურდა და დაპირისპირებულმა მხარეებმა ურთიერთბრალდებების შემცველი განცხადებები გაავრცელეს. ისრაელმა ტყვეების გაცვლის გადადებაში ჰამასი დაადანაშაულა. ჰამასმა კი ისრაელს ზავის პირობების დარღვევაში დასდო ბრალი. მოგვიანებით საკითხის მოგვარებაში კატარი და ეგვიპტე ჩაერთო და მალევე კატარის საგარეო საქმეთა სამინისტროს სპიკერმა განაცხადა, რომ შეთანხმება შედგა და ზავი გრძელდება. მძევლების დაბრუნების მცდელობა მორალური და ეთიკური ვალდებულებაა. ჩვენ გადავწყვიტეთ ეს ყველანაირად შევასრულოთ. ჩვენ სამხედროები ვამოწმებთ სატვირთო მანქანებს, რომლებიც აქ მოდიან. ეს სატვირთო მანქანები შეიცავს დახმარებას შეერთებული შტატებიდან, ხოლო ეგვიპტიდან ჩამოსული სატვირთო მანქანები შეიცავს ჰუმანიტარულ დახმარებას გაერთიანებული ერების ორგანიზაციისგან. საერთაშორისო ორგანიზაციები შეყავთ მათ ღაზის სექტორში ხელშეკრულების თანახმად. უზრუნველყოფილია გაეროსა და საერთაშორისო ორგანიზაციების წვდომა. ეს სატვირთო მანქანები არის როგორც ჩრდილოეთისთვის, ასევე სამხრეთისთვის.